Მოვალ კვირას ინვესტორების ყურადღების ცენტრში ევროპის ცენტრალური ბანკი იქნება, რომელმაც მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. Analiticosta დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ ECB რეფინანსირების განაკვეთს უცვლელად 4.5%-იან ნიშნულზე დატოვებს, თუმცა ინფლაციის მკვეთრად შემცირების ფონზე არსებობს იმის რეალური შანსი, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში პირველად ევროპის ცენტრალურმა ბანკმა განაკვეთი შეამციროს. Თამამად შეიძლება ითქვას, რომ მომავალი კვირის გადაწყვეტილებაზე გლობალური ბაზრებისთვის ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული. ECB-ს გარდა მომავალ კვირას ყურადღებას მიიქცევს ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური რეზერვის. მართალია ფედს ამჯერად გადაწყვეტილების მიღება არ უწევს, თუმცა საზოგადოების წინაშე სიტყვით გამოვა უწყების ხელმძღვანელი ჯერომ პაუელი, რომელიც ფედის სტრატეგიაზე და მოლოდინებზე ისაუბრებს. პაუელის განცხადება განსაკუთრებით საინტერესო იქნება იმის ფონზე, რომ მომავალ კვირას ამერიკის განახლებულ ინფლაციურ სტატისტიკასაც შევიტყობთ. სავარაუდოდ სამომხმარებლო ფასების დონე 3.2%-იან ნიშნულამდე იქნება შემცირებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფლაცია ეტაპობრივად უბრუნდება 3-მიზნე ნიშნულს. Agretve momoval kwiras Kanadis tsentraluri banki miigebs gadatsqotelebas. Titkmis dartsqnobit sheguzrevt tvkat rom Kanadashi refinansirebis ganakvati isevo utsulat 5%-ian nishnulze darcheba. Sarto jamshi aprilis meore kwira Kanadistvis sakmo datortuli ikneba, radgan gavigebt rogorts inflatsiis, asebe umushevrobis da vajrobis ganakhrebul monatsemebsats. Saintereso siakhleebs shevitqob Didi Britanetis khredanats. Gaertanebuli samepo statistiki samsakhurma ekonomikur zdastan dakavshirebit ganakhrebuli monatsemebi unda tsarmoadginos da arsebobs imis realuri შანსი, რომ ბრიტანეთი რეცესიაში გადავიდეს. Regions რაც შეეხება ინვესტორების ფოკუსში უდავოდ რუსეთის ფედერაცია იქნება, რომელიც ინფლაციის უახლეს სტატისტიკას წარმოადგენს. ძინასთან შეფასებით, სამომხმარებლო ფასების დონე წლიურად 7.7%-იან ნიშნულამდე იქნება შემცირებული. გარდა ამისა, შევიტყობთ იმას, თუ როგორ შეიცვალა რუსეთის სავაჭრო ბრუნვა და გაიზარდა თუ არა იმპორტ-ექსპორტის მაჩვენებლები. Გარდა ამისა, მომავალ კვირას კვარტალურ ანგარიშგებებს და ფინანსურ შედეგებს შემდეგი მსხვილი კომპანიები წარმოადგენენ: JP Morgan Chase, Wells Fargo, Citigroup, BlackRock, Tata, AstraZeneca, Delta, Airlines, HP და აგრეთვე UniCredit.